წლის ბოლომდე რუსთავის ქუჩებში ახალი სათვალთვალო კამერები დამონტაჟდება. 200-მდე კამერას ქალაქის შემოსასვლელში, ცენტრალურ ქუჩებში, პარკებსა და სკვერებში დააყენებენ. ამის შესახებ გადაწყვეტილება რუსთავის მერიამ ბოლო დროს გახშირებული ავარიებისა და მოქალაქების მხრიდან ინფრასტრუქტურის დაზიანების გამო მიიღო. დავით ჯიქიას განმარტებით მოხდება ისეთი ხარისხის კამერების დამონტაჟება, რომლის მეშვეობითაც ადამიანის იდენტიფიცირება შესაძლებელი იქნება. შესაბამისად, ის მოქალაქეები, რომელიც ქალაქში ინფრასტრუქტურას დააზიანებენ, დაჯარიმდებიან. წლის ბოლომდე სადღაც 200-მდე ბოთუ კამერა დადგება. ეს არის ქალაქის შესასვლელი, გასასვლელი და ცენტრალური ქუჩები, მათ შორის პარკები, სკვერები. ამ დიდი სურვილი გვაქვს სახელების იდენტიფიცირებაც მოხდეს. ანუ ეს ფაქტორად ჩვენ სამართლის დამცველებსაც კარგად დაეხმარება და გარდა ამისა იმ უჩ ადამიანებს, ვინც თქვა გაკეთებულ მერის მიერ გაკეთებულ რაღაც ქონებას აზიანებენ.